დეკორატიული და ბაღის ყვავილები, სუკულენტები, მათი გამრავლების, დარგვის და მოვლის ხერხები და მეთოდები. ნახეთ მეგატივის ეთერში სალომეს ბაღი ყოველ ორშაბათს, ოთხშაბათს და პარასკევს 12 საათზე. გაიგეთ, თუ როგორ უნდა გაალამაზოთ გარემო და გაახაროთ ბუნების ეს პატარა სამკაულები. ეთერში გასული ეპიზოდები იხილეთ მეგატივის YouTube არხსა და ვებ გვერდზე, მეგატივი ჯიზე. გახდით თქვენი სახლის მებაღეები.